საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ფედერაციის ორგანიზებით MMA-ში საქართველოს სამოყვარულო ჩემპიონატი ჩატარდა. ჩემპიონები 7 წონით კატეგორიაში გამოვლინდნენ. ბრძოლის დღე სანახაობრივი გამოდგა. 7 შეხვედრიდან 6 ტექნიკური ნოკაუტით დასრულდა. პირველი საქართველოს ჩემპიონატი მოყვარულ შორის ოფიციალური აღიარებული ფედერაციის მიერ ჩატარებული ემსახურება ეს საქართველოს ჩემპიონატი რა თქმა უნდა ახალგაზრდა თაობას ეყოლება ჩვენ უკვე ოფიციალურად საქართველოს ნაკრები რადგან მოემზადება უკვე შეკრებებს გაივლი სწავა ევროპის ჩემპიონატზე მსოფლიო ჩემპიონატზე მრავალი საერთაშორისო ტურნირებია და რა ვიცი ეს სპორტმენები უფრო გავითარებულები იქნებიან და უფრო ამ მოყვარული სტილით დაინტერესებულები იქნებიან იმ თვალსაზრისით რომ უფრო მეტ გამოცდილებას მიიღებენ სანამ პროფესიონალურ ორთაბრძოლებზე გადავიდნენ 56 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში გიორგი ერქომაიშვილმა ირაკლი საგინაძეს მოუგო. მებრძოლებმა პირველი რაუნდი ძირითადად პარტერში გაატარეს. მეორე რაუნდში კი ერქომაიშვილმა საგინაძემ ტკივნეული ილეთით დაიჭირა, რის შემდეგაც მეტოქე მას დანებდა და მსაჯმა გამარჯვებულად ერქომაიშვილი გამოაცხადა. 61 კილოგრამში ნიკა გუდუშაურმა იოლი გამარჯვება იზეიმა. მან ბრძოლა პირველივე რაუნდში დაასრულა. მისი მეტოქე 18 წლის შალვა კურიჭიშვილი იყო, რომელმაც ბრძოლის მეორე წუთზე მეტოქის დარტყმების სერიას ვეღარ გაუძლო. საჯმა შეხვედრა შეაჩერა. გუდუშაური საქართველოს ჩემპიონი გახდა. დაძაბული გამოდგა 67 კილოგრამამდე წონის ფინალი, სადაც გამარჯვებულის გამოვლენას 3 რაუნდი დასჭირდა. ნიკა კუპრავიშვილსა და ელისბარ გოგიტიძეს შორის გამართულ დაპირისპირებაში გამარჯვებული მსაჯებმა გამოავლინეს. კუპრავიშვილი მესამე რაუნდში პარტერში დომინანტი იყო, რამაც მას ჩემპიონის ტიტული მოუტანა. ცოტა გამიჭიდა მესამე ჩოლის ჩატარება, მაგრამ მოვიგე და ევროპაზე რა ვიცი უკეთესად მომზადები და გაცილებით უკეთეს შედეგს ვაჩვენებ. 70 კილოგრამში ნიკა საბანაშვილი იური ბერიძესთან დიდ უპირატესობას ფლობდა. დარტყმების ძლიერი სერიის შემდეგ ბერიძემ გაქცევა სცადა, მაგრამ საბანაშვილმა მეტოქე კვლავ ოქტაგონზე დააგდო. ის შემდეგაც მსაჯმა ბრძოლა გააჩერა და ნიკა საბანაშვილი ტექნიკური ნოკაუტით საქართველოს ჩემპიონი გახდა. 77 კილოგრამ წონით კატეგორიაში ტექნიკური ნოკაუტით მოიგო გურამ ნარსიამაც. მისი მეტოქე ახალციხელი აკაკი ჩადუნელი იყო. კლუბ ვეფხისტყაოსანისა და კლუბ მეცამეტე ლეგიონის წევრების დაპირისპირებაში ყველაფერი მესამე წუთზე გაირკვა. ნარსიამ მეტოქე პარტერში გადაიყვანა, დარტყმების ძლიერი სერია შესთავაზა და ბრძოლა ვადაზე ადრე დაასრულა. მიგოცე ბევრი ვარჯიშე კლუბ ვეფხისტყაოსანში და გავაკეთე რაც მომიჩი მოცემულობა მქონდა. ფიქრობ პროფესიონალებში გადასვლას, შრომას და წარმატებულის მიხედვით. ძიმე წონებში სიტუაცია არ დაძაბულა. 83 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ნიკა ჩიტიშვილს გიორგი ეგნატაშვილისგან თავში რამდენჯერმე ძლიერად მოხვდა, რის გამოც მსაჯმა ბრძოლა შეაჩერა. ჩიტიშვილი შეხვედრის გაგრძელებას ითხოვდა და ამბობდა, რომ მეტოქე კეფაში ურტყამდა. ბრძოლა ისევ გაგრძელდა და ეგნატაშვილმა ტექნიკური ნოკაუტით საქართველოს ჩემპიონობა მოიპოვა. ძალიან კარგი შეჯიბრი გამოვიდა. გაჭირვებით არ გამჭირვებია, პირველი რაუნდში დავამთავრე ბრძოლა. მეტოქე იყო ძლიერი. გომში კარგად ჩხუბობდა, მაგრამ დღის კულმინაცია 93 კილოგრამი წონითი კატეგორია იყო, სადაც შალვა გუდუშაურისა და თორნიკე გიგაურის დაპირისპირება შედგა. გიგაურმა ტექნიკური ნოკაუტით გაიმარჯვა. მან მეტოქე პარტერში გადაიყვანა. გუდუშაურმა დარტყმებს ვეღარ გაუძლო, რის გამოც მსაჯმა ბრძოლა გააჩერა და გიგაური საქართველოს ჩემპიონი გახდა. კარგი ბრძოლა იყო, კარგი ბრძოლა ჩავატარე. არც ველოდი ასე მალე დამთავრებას. კარგი ბიჭი იყო, კარგი ბრძოლია, ისე შევხვდი. წინ დიდი მიზნები გვაქვს ევროპის ოფლიოგს საჩუბი და რა ვიცი, ყველანაირად შევეცდები რომ გავამართლო რა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის იმედები.